რა არის ეს გამოწვევა? როგორ გამოწვევა უფრო ხსია მოდის, რომ რაღაცა გიწვევს ცხოვრებაში. სამოქალაქო საზოგადოება ერთ რაღაცაზე შეჯერდეს. როგორ საზოგადოება რა უნდა ვაკეთოთ? რას ვაკეთოთ? დღეს სამოქალაქო ინოვაციების ჰაბის მეორე შეხვედრა გამართა, რომელსაც აფინანსებს სლოუკეთის საელჩო. დღეს შეხვედრაზე მონაწილეებს ვორკშოპი ჩაუტარდა, თუ რა არის სამოქალაქო საზოგადოება, რა არსია, რა გამოწვევები აქვს სამოქალაქო საზოგადოება. საბოლოო ჯამში მონაწილეები შეხვედრის ბოლოს შეხვედრას დადებითად აფასებდნენ და მთავარი ამ ადამიანებმა გაიგეს, თუ რას ნიშნავს სამოქალაქო საზოგადოება. ჩვენ დღევანდელი თემა იყო სამოქალაქო საზოგადოება. აღსანიშნავია, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ გარკვეული შეხედულებები გვქონდა და ჩვენ გამცვალეთ მოსაზრებებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ასევე წამოვწიეთ ის პრობლემები და გამოწვევები, რომლებიც სამოქალაქო საზოგადოებაში არსებობს და ასე ვქოთ შექმნით ფუნდამენტი, რომელზეც შევძლებთ, რომ განავითაროთ და დავაშენოთ მნიშვნელოვანი მასალა. დღეს უშუალოდ ვისაუბრეთ, თუ რა არის სამოქალაქო საზოგადოება, ვისაუბრეთ გამოწვევებზე, თუ რა ადგილი გაქვს შენ სამოქალაქო საზოგადოებაში, ვინ ხარ, რას წარმოადგენ, რა არის შენი მოვალეობა, რა არის შენი ვალდებულება და ასე შემდეგ. საინტერესო შეხვედრა იყო ასევე აქტიურობა და ყველაზე კარგი ის არის, რომ ეს პროექტი მოგწევს ძალიან კარგ შედეგს.